ფილმი ყვება ახალგაზრდა ადამიანის ისტორიას, რომელიც რამდენიმე წელი ცხოვრობდა უცხოეთში, ბრუნდება სამშობლოში და ცდილობს, ასე ვთქვათ, ფეხი მოიკიდოს. დაიწყოს ცხოვრება, განაგრძოს ცხოვრება თავის სამშობლოში, თუმცა ეს ცვლილებები, რასაც იგი ელოდებოდა სამშობლოში არ ყოფნის პერიოდში, ასეთი თვალნათელი არ არის და მას იდეა უჩნდება, რომ იქ ცვლილებები საერთოდ არ მომხდარა. ან ისინი ხდება მსგავსად და რაღაცნაირად ეს გარემო ემსგავსება საბჭოთა კავშირს. ფილმის მთავარი გმირები მმართველი იერარქიის წარმომადგენლები არიან. ანუ ფილმის მოქმედება ვითარდება იმ ოჯახებში, რომლებიც საკმაოდ უზრუნველყოფილები არიან და როგორც ვთქვი, უკვე მმართველი იერარქიის სადავები უჭირავთ ხელში. და აქედან გამომდინარე სოციალურ თემატიკას ის ნაკლებად შეეხება, ხოლო რაც შეეხება პოლიტიკურ რეალობას, თუ აი კულტურული პოლიტიკის საკითხს, თუ საერთოდ კუთვნილების საკითხს, ეს ის თემებია, სადაც რაც აირეკლება ყველა ვარიანტში ამ ფილმში, ვინაიდან ეს ის მასალაა, რომელმაც მე დამაფიქრა და რომელზეც მე მუშაობდი ამდენი ხნის განმავლობაში. თუმცა ეს არ იქნება, ასე ვთქვათ, ესეთი პირდაპირი დოკუმენტური ესთეტიკის ფილმი, თუმცა არც ფუტურისტული, ახლა ამასაც ხაზი უნდა გაიცვას ალბათ, რომ ახლა ახლო მომავალი არ შეიძლება წარმოვიდგინოთ, რომ რაღაცა ფუტურისტური მხატვრობა იქნება ფილმში. არ